34 წლის მამაკაცი დააკავეს, რომელსაც გამოძიება არასრულწლოვანის მიმართ გარყვნილ ქმედებას ედავება. დანაშაული 5-დან 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. თუმცა მსგავსი დანაშაულისთვის მომავალში სასჯელი ბევრად უფრო მძიმე იქნება. სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილებები შედის ბავშვთა მიმართ პორნოგრაფიისა და პროსტიტუციის შემთხვევებში პატიმრობა უკვე 15-დან 20 წლამდე ვადით განისაზღვრება. ერთ-ერთ ასეთ ხმაურიან დანაშაულზე სასამართლომ განაჩენი დღეს უკვე გამოიტანა. Ავსტრიის მოქალაქე საქართველოს სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში 20 წლის გატარება მოუწევს. 7-თვიანი განხილვის შემდეგ სასამართლომ 58 წლის მამაკაცი ყველა წარდგენილ ბრალდებაში დამნაშავეცნო. ამავე საქმეზე დაკავებულ საქართველოს ორ მოქალაქეს კი 19-19 წელი შეეფარდა. საქმე ეხება ორგანიზებული ჯგუფის მიერ 5 არასრულწლოვნის ტრეფიკინგისა და არასრულწლოვანთა გამოსახულების შემცველი პორნოგრაფიული ნაწარმოების დამზადებას, რომელშიც თავად ოჯახის წევრებიც ფიგურირებენ. Საქმეზე სულ 14 ადამიანია დაკავებული. თბილისის საქალაქო სასამართლოში კვლავ გრძელდება განხილვა ეგრეთ წოდებული ბავშვთა პორნოგრაფიის საქმეზე ბრალდებული კიდევ 11 პირის მიმართ, რომელთაგან 10 არის მშობელი. მათ ბრალად ედებათ საკუთარი არასრულწლოვანი შვილების პორნოგრაფიაში ჩაბმა გარკვეული ანაზღაურების სანაცვლოდ, ხოლო სკოლის მასწავლებელს ბრალად ედება ტრაფიკინგში დახმარება. Სასამართლოს მოუწევს იმ შელოს დღეს დაკავებულ 54 წლის მამაკაცის საქმეზეც. მას გამოძიება 12 წლის მოზარდის მიმართ გარყვნილ ქმედებას ედავება. საქმის მასალების მიხედვით ბრალდებული 2 წლის განმავლობაში მისი შვილის სახელით დარეგისტრირებული სოციალური ქსელების საშუალებით სისტემატურად უკავშირდებოდა უცხოეთში მცხოვრებ გოგონას და უგზავნიდა გარყვნილი ხასიათის შემცველ შეტყობინებებს ვიდეო და ფოტო მასალას. ასეთი შემთხვევების სტატისტიკა ბოლო პერიოდში ხშირია. არასრულწლოვანთა სქესობრივი თავისუფლების ხელშეუხებლობის დასაცავად არასამთავრობო სექტორი კანონის გამკაცრებას ემხრობა. ნებისმიერი თანხმობის გარეშე დამყარებული სქესობრივი კავშირი ჩაითვალოს გაუპატიურებად და არა ისე როგორც ანუ დღეს არის ძალადობით ან ძალადობის მუქარით, ამიტომ ამ მიმართულებით დამატებით ცვლილებებს საჭიროებს კანონმდებლობა და აუცილებელი არის ფიქრობთ რომ აისახოს ეს ცვლილება ამ კანონპროექტში. ასევე ერთ-ერთი რეკომენდაცია რაც ჩვენ გვექნება და ვფიქრობთ რომ ანუ ის ძალიან კარგი შემოთავაზება იყო თავდაპირველ ვერსიაში კანონპროექტის, ეს არის არასრულწლოვნის გაუპატიურების ნორმის ცალკე გამოყოფა. 18 წლამდე არასრულწლოვნისთვის შეხვედრის შეთავაზების დასჯადობა, მათ შორის ონლაინ პორნოგრაფიული მასალის დამზადების მიზნით. პირობითი მსჯავრის ან საპროცესო შეთანხმების გამოყენების აკრძალვა ბავშვთა პორნოგრაფიასა და პროსტიტუციაში დამნაშავეთათვის ეს გამკაცრებული სანქციების ნაწილია, რომელსაც საკანონმდებლო ორგანოში განიხილავენ. სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილებების ინიციატორი ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეა. თუ ბავშვის ჩართვა მოხდა პორნოგრაფიაში, თუ ბავშვის ჩართვა მოხდა პროსტიტუციაში, ოჯახის წევრების მხრიდან, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ბოლო დროს ოჯახის წევრების მხრიდანაც გახშირდა ასეთი ტიპის დანაშაულები, ან სხვა იმ პირის მხრიდან, ვისაც გარკვეული ავტორიტეტი ნდობა აქვს, თქვათ ოჯახის ახლობელი და ასე შემდეგ, ბავშვთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევებში სანქცია უნდა იყოს განსაკუთრებით მკაცრი და მაღალი. ჩვენ შემოთავაზებული გვაქვს 20 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ან სამუდამო თავისუფლების აღკვეთა. ჩვენ გავამკაცრებთ როგორც სისხლის სამართლის მიმართულებით მთელი რიგი ნორმებს, ასევე სხვა საკითხებსაც გადავხედავთ. ამ საკითხებში მოიაზრება ასევე ისეთი საკითხების გადახედვა, როგორც არის პირობითი მსჯავრის გამოყენება ამ ტიპის დანაშაულის ჩამდენ პირებთან მიმართებაში. კერძოდ საუბარი იმაზე, რომ არ უნდა მოხდეს პირობითი მსჯავრის გამოყენება. საკომიტეტო განხილვა 18 ივნისს არის დაგეგმილი პლენარულ სხდომაზე პირველი მოსმენით პროსტიტუციისა და პორნოგრაფიისგან ბავშვების დაცვის მიზნით ცვლილებების განხილვას შემდეგ კვირას დაინიშნება. კანონმდებლები ამ მუხლით დანაშაულის ხანდაზმულობის ვადის და ჯარიმების გაუქმებაზეც იმსჯელებენ, როგორც შეუსაბამო და მსუბუქი სასჯელის ფორმაზე.